COVID pandemia, რომელიც უკვე არაერთი თვე არ გრძელდება ადამიანების ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, უარყოფითად დაისახება და მათ ჯანმრთელობას სერიოზულად აზიანებს. განსაკუთრებულად დაუცველად თავსის ადამიანები გრძნობენ, რომლებიც თვითიზოლაციაში იმყოფებიან, ასე ფიქრობენ ფსიქიატრები. ნოა მონაშვილი, რომელიც ამ სფეროში დიდი ხანია მუშაობს, ამბობს, რომ COVID-19 ადამიანებისთვის სერიოზულ სტრესად იქცა, რადგან მათ სრულიად უჩვეულო გარემოში უწევთ ცხოვრება და ადაპტირება. კორონავირუსი გახდა სერიოზული სტრესი ადამიანებისათვის, რადგანაც მოუხდათ მათთვის უჩვეულო გარემოში ცხოვრება, გადაწყობა, ადაპტირება სხვა სიტუაციაში და ადაპტირება ზოგიერთი ადამიანისთვის ეს თავისთავად სტრესის მომგვრელი ხდება. მოუხდათ ზოგს თვითიზოლაციაში გადასვლა, რაც ასევე სტრესულია, ჩამოშორდნენ ჩვეულებრივ საქმიანობას ამ შემთხვევაში. ზოგს გაუჩნდა პანიკური შიში COVID-ით დასნებოვნებისა. ამის გამო მოიმატა მართლაც ნევროზული რეგისტრის დარღვევებმა და მომართვიანობამ. ექიმი ადამიანებს სიმშვიდის შენარჩუნებისკენ და ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციების შესრულებისაკენ მოუწოდებს. ნინო ამონაშვილი მოსახლეობას ურჩევს, რომ ყურადღება სასურველ ჰობზე გადაიტანონ და უარყოფითი ფიქრები დაბლოკონ. მეტი სიმშვიდე შეინარჩუნონ, ფეხდაფეხ მიიყვნენ, დაიცვან შესაბამისი რეგულაციები, დაკავნენ თავიანთი საქმით, გამოიჩინონ მათთვის სასურველი სასიამოვნო ჰობი, რაც გადაატანინებთ ყურადღებას არასტრესულ სიტუაციებზე და დაბლოკონ ცუდი ფიქრები, COVID-ი იქნება თუ სხვა ტიპის უსიამოვნო ფიქრები და დაკავდნენ ისევ და ისევ თავიანთი საყვარელი საქმით და თავიანთი საყვარელი გართობით, თუნდაც მუსიკა იქნება, წიგნი იქნება, ფილმი იქნება, ვარჯიში იქნება და ასე შემდეგ. კორონა პანდემიამ ადამიანის ფსიქიკაზე რომ დიდი ზეგავლენა მოახდინა, ამას ექიმი ეკატერინე ონიკაძეც ადასტურებს. მისი თქმით, ხალხი შეშინებულია და სტრეს ვერ უმკლავდება. მათი ნაწილი პანიკური შიშის გამო სახლში იკეტება, ზოგიერთი კი გამოსავალს პირიქით ქუჩაში ეძებს. პანდემიამ დიდი ზეგავლენა მოახდინა ადამიანის ფსიქიკაზე, ხალხი შეშინებულია, სტრეს ვერ უმკლავდებიან, ზოგიერთი სახშია ჩაკეტილი, ზოგიერთი კი სტრესის გამოსავლად, ასე ვთქვათ, ქუჩაში სიარულს და რაღაც საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში სიარულს გამოსავალს ეძებს ამაში. ექიმებს მოქალაქეებთან განსაკუთრებული რჩევაც აქვთ. არც ერთმა პაციენტმა არ დამალოს ჩივილი, რომელიც რესპირატორულ დაავადებებს უკავშირდება. იქნება ეს ტემპერატურის მომატება, ხველა, ყელის ტკივილი თუ ცხვირიდან ჩამონადენი. მისივე თქმით, შექმნილი ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალი მაქსიმალურად ექიმის რეკომენდაციების ზუსტი დაცვაა. განსაკუთრებული რჩევა პირველადი ჯანდაცვის ექიმებისგან. არც ერთმა პაციენტმა არ უნდა დამალოს ჩივილი, რომელიც უკავშირდება რესპირატორული სასუნთქი გზების დაავადებებს, რაც არის ტემპერატურის მომატება, ხველა, ყელის ტკივილი, ცხვირიდან ჩამონადენი. ექიმთან ვიზიტის შემთხვევაში აუცილებელია წინასწარ ჩაეწერონ, ექიმს მოახსენონ ჩივილები და ექიმი დაგეგმავს ვიზიტ პაციენტთან. იმიტომ რომ ერთადერთი გამოსავალი, რომელიც ამ ეტაპზე არის, ეს არის მაქსიმალურად დავიცვათ ექიმის რეკომენდაციები და ზუსტად მოვახდინოთ ექიმთან იმ ჩივილების თქმა და ჩივილების შესახებ ინფორმაციის მიწოდება, რადგან ძირითადი პრობლემა ახლა მეტ პერსონალზეა და არის ხშირი შემთხვევები ექიმების დაინფიცირების. რაც შეეხება თავად მოსახლეობას, მათი ნაწილი შემოჩვეულ დეპრესიაზე და შიშზე საუბრობს. ნაწილი კი ყველაზე რთულ ვითარებაშიც ოპტიმიზმის შენარჩუნებას ცდილობს. რა ის შვილო იმოქმედა, რა თქმა უნდა, ყველაზე ჩემზეც იმოქმედა, შიში ჩაგვენერგა, უიმედობა ჩაგვენერგა. აი ესეთი გაჭირვება, ეკონომიკა დაბლა დასწია, გაჭირვება. კორონა დავჯექით სახლში, სამუშაო გაქრა, ყველაფერი გაქრა და გაგვიჭირდა. მე შინია ამ კორონავირუსით და ყველგან ვხედავ საფრთხეს. შიშის ფაქტორი თავისთავად წადია, იბრძმება. არა უნდა გავკლავდეთ. რა თქმა უნდა, იმოქმედა ამან და ძალიან დეპრესიაში ჩავარდა ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ ვეცადეთ, რომ რაღაცა თავი აგვეყვანა ხელში და არ მივცემოდით აი ამ პანიკას. და მე მგონი, რა ვიცი, გამოგვივიდა და ვცდილობთ, რომ ცოტა უფრო ოპტიმისტები ვიყოთ და
იმედია რომ მალე გაივლის ეს ყველაფერი და მალე დამთავრდება. Როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ადამიანები პანდემიის შედეგებს მსოფლიო მასშტაბებით ერთდროულად განიცდიან. ეს შიშთან ერთად გვაძლევს ძალას, რადგან უკვე ვიცით, ჩვენ მარტო არ ვართ და ამ გამოწვევის წინ სამყარო ერთიანია.